ვინაგებს პასუხს 26 მაისის დამოუკიდებლობის დღის გამო. ეს იყო დღე, როდესაც მერაბიშვილის უწყება მაქსის მონაწილეებს, რომლებიც რასაპროტესტებზე უკვე მნიშვნელობა დაკარგა, სადამსჯელო ღონისძიება მოუწყო. 2011 წელს რუსთაველის გამზირზე შეკრებილებით არასამთავრობოების და საზოგადოების ერთი ნაწილიც შეთანხმდა, რომ 26 მაისი მიხეილ სააკაშვილის ინიციატივით საჩვენებელი ღონისძიება უნდა ყოფილიყო მათთვის, ვისაც შემორჩენილი ჰქონდა ძალა გაეპროტესტებინა ის, რასაც ხელისუფლებას ჩადიოდა. დაიღუპა რამდენიმე ადამიანი. აქციის ასეულობით მონაწილე დაშავდა. Ძირითადი მათგანი მოგვიანებით გისოსებს მიღმა აღმოჩნდა გაურკვეველი ბრალდებებით. თავდასხმის ობიექტები იყვნენ ჟურნალისტები და ასევე დაიღუპა ერთი პოლიციელი. რეზონანსის საზღვრებს გარეთ იმდენად დიდი აღმოჩნდა, რომ მერაბიშვილის შინაგან საქმეთა სამინისტროს მოუწია დიპლომატიური კორპუსის შესასრულებლად თითქმის სავალდებულო რეკომენდაციის გათვალისწინება და რამდენიმე პოლიციელი დისციპლინარული წესით დასაჯა. მაგრამ წელიწადნახევრის შემდეგ ირკვევა, რომ მერაბიშვილმა და სააკაშვილმა დიპლომატები მოატყუეს. აქციის დარბევაში მონაწილე არც ერთი პოლიციელი დასჯილი არ ყოფილა. უფრო მეტიც, ის საყვადურები, რომელიც მერაბიშვილმა ნანახით შეზრწუნებულ საზოგადოებას და დიპკორპუს დააყვადრა, შინაგან საქმეთა სამინისტროდან რამდენიმე ხნით ადრე წასულ პოლიციელებს გამოუცხადეს. რამდენიმეს კი მინც საერთოდ არ იყო 26 მაისის ღამეს რუსთაველზე შანტაჟით დააწერილი ჩვენებები და ამას უშუალოდ ხელმძღვანელობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მაშინდელი გენერალური ინსპექციის უფროსი გიორგი გეგეჩკორი, რომელიც დღეს თავს ბრალდებული მერის უგულავას უწყების ერთ-ერთ სამმართველოს უნდა აფარებდეს. ანატომია ექსკლუზიურად გთავაზობთ პოლიციელებს, ვინც ხვის ნაცვლად აგო პასუხი, რა სწყვებიან ისინი, ვინ იყო რეალურად დამნაშავე და როგორია დარბევა ბარიკადების მეორე პოლიციური მხრიდან. ოპერაცია დამოუკიდებლობის დღე ანატომიაში. All democratic societies to respect and protect citizens' rights to assemble peacefully and to speak their mind, and including to protest. Having said that, I think it's also important that those activities take place within a framework that allows for other citizens in a country to go about their business and to conduct their own affairs, and that includes the ability of a government and a society to celebrate national holidays. დახლობით 11 საათისათვის ჩემი დაცვის თანამშრომლები და რამდენიმე ჩვენი აქტივისტი ჩვენ გავაგზავნეთ ახლომდებარე ტერიტორიებზე სხვადასხვა მიმართულებით, რომ გაგვეგო დისლოკაციის ადგილები, სპეცდანიშნულების რაზმების და ასე ვთქვათ იმ ნაწილების, რომლებიც იყო მობილიზებული, და მივიღეთ უმძიმესი ინფორმაცია და ჩვენთვის ძალიან მოულოდნელი, რომ ჩვენ ვიყავით ალყაში. სწორედ ამიტომ მე დავურეკე მის უწმინდესობას, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, და ვესაუბრებ თხოვე და ვუთხარი, რომ თქვენო უწმინდესობა, ჩვენ ვართ ალყაში, როგორ ჩანს ხელისუფლება გეგმავს იმაზე დიდუბედურებას, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია, როგორ ჩანს მათ გაიმეტეს ხალხი და თითოეული ჩვენგანი, ვინც აქ ავართ, იქნებ მოგვეშველოთ, დაელაპარაკოთ ხელისუფლებას და დაარწმუნოთ, რომ ადამიანებს მისცენ დაშლის საშუალება და მისცენ გასასვლელი მაინც. ესაუბრა პრეზიდენტს და პარლამენტის თავმჯდომარეს, მაგრამ სამწუხაროდ მათგან მიიღო კატეგორიული უარი. ყველა გზა იყო ჩაკეტილი. რეალურად აღვიქვით ის, რომ აქ არა აქციის დაშლა მოხდებოდა, არამედ ხალხის ჩალეწვა და დაშლა საშინაო. გავხედე რუსთაველის თეატრისკენ, ნუ ზღვა იყო ის, კასკების ზღვა, ეს ლაპლაპებდა რა. მერე აქეთ გავიხედე, ზუსტად იგივე სიტუაცია იყო. მერე რომ გავიხედეთ ეს ზემოდან, ქვემოდან, ყველა მხრიდან რომ ჩამოდიოდნენ ისინი, ნუ მივიფიქრე, რომ აქედან ცოცხლები ნამდვილად ვერ გავიდოდით. ანუ
რამდენიმე მიმართულებით მოძრაობდნენ სამართალდამცავი და აბსოლუტურად ჩაკეტილ წრეში აღმოჩნდნენ აქციის მონაწილეები. მაქსიმალურად ნაკადი გაეყვანათ პარლამენტის შენობის მიმართულებით. თითქოს აი პარლამენტის აღება უნდა და მომიტინგეებს. იმ კალში როდესაც მოაქციეს, ხალხი მიხვდა, რომ გასასვლელი არ ჰქონდა და მერე დაიწყო უფრო უარესი სასტიკიცებობა. აი დაცემულ ადამიანებს, რომლებსაც თავები ჰქონდათ დახეთქილი, რაღაც კატასტროფის მდგომარეობაში იყვნენ ადამიანები, ზედუმატებდნენ. ვერცითიდა ხალხი ვერცაკეთ. ეს აი საშინელი წყვეტის სიტუაციაში კიდე კაი ვიღაცა მოახერხა ამ რკინის დროშებისადაც ეყატა იმის ეს ალუმინისგან იყო მე მგონი დამზადებული გაჭრა ესე ბრკულად და იქ რაღაც რაოდენობა ხალხის გაძრა ესე ფორთხიალით და იქით უკვე დახვდათ დიდი უფსკრული ორმო, სადაც იქ იყრებოდნენ ეს ხალხი პირდაპირ. ჩვენ ხედავდით, როგორ გამეტებით ურტყამდნენ ადამიანებს და არ იყო გარჩევა იქ ხალსა და კაცს შორის. ცემით მოკლეს ერთ-ერთი ჩვენი ხარდამჭერი და შემდეგ ცდილობდნენ, რომ ამ ადამიანის სიკვდილი გაესაღებინათ, როგორც ავტოავარიის შედეგი. მოდიოდნენ სპეცნაზის წარმომადგენლები და დაახლოებით მეოთხე, მეხუთე მწკრივი აკონტროლებდა პირველ მწკრივს. როგორი სისასტიკით იმუშავდა, ვინმე არ გამოირჩეოდა მსგავსი სისასტიკით, ხო ის თავის თანამშრომლებს თავისთავად წადებული ჯიდა და ოპერატორები მუშაობდნენ, ხო შესაძლოა ისინი აკონტროლებდნენ ვიდეო მასალით. რამოდენიმე ოპერატორი იყო პარლამენტის სახურავზე, ერთი ნაკადი დაძებდა ჟურნალისტებს და რეპორტერებს. ანუ აქ არ უნდა მომხდარიყო ინფორმაციის გასვლაც კი. სხვა მიმართულებით გადამიყვანეს ამ ადამიანებმა, ჩემი ოპერატორი სხვა მიმართულებით წაიყვანეს. ვცდილობდით რომ ერთმანეთთან რაღაცა კომუნიკაცია ქონოდა, მაგრამ ესეც არ ხდებოდა, იმიტომ რომ გაითიშა მობილური ტელეფონები. დავდი როგორც ცენტრი ლუკა კურტანიძე სამართალდამცავი, ეს ხდებოდა ჩემ თვალწინ იქ იმ ტერიტორიაზე. თუმცა ჩვენ ამ დროს უკვე აღარ ჰქონდა გადაღების საშუალება, იმიტომ რომ რა მომენტშიც ისინი ხედავდნენ კამერას, უკვე იყო აგრესია და ამიტომ ვცდილობდით რომ მათი გაღიზიანება არ გამოგვეწვია, როდესაც ბევრი ადამიანი იყო ერთად და ვცდილობდი რომ ჩუმად რაღაცა გადაგვეღო. და ხედავდი რომ როგორც ცენდა რამდენიმე სამართალდამცავი ერთად აქციის მონაწილეებს, ძალიან ბევრი ესეთი ფაქტი იყო. ვითარება შეიქმნა იმდენად არანორმალური, რომ რამდენიმე წამში, მიუხედავად იმისა, რომ ქალბატონი ნონა მიდიოდა ჩემს წინ სულ 2-3 ნაბიჯით მოშორებით და მე მას მივყვებოდი უკან, ქალბატონი ნონას ახლდა რამდენიმე ჩვენი დაცვის თანამშრომელი და მისი შვილი და ასე ვთქვათ, მისი უახლოესი ნათესავი. მაგრამ წარმოიდგინეთ, რა მდგომარეობა შეიძლება შექმნილიყო, რომ ქალბატონმა ნონამ და მე დავკარგეთ ერთმანეთი და უფრო მეტიც, ქალბატონმა ნონამ და მისმა შვილმა დაკარგეს ერთმანეთი, მიუხედავად იმისა, რომ შვილი მას გვერდით მოყვებოდა. და ასევე მე შემიძლია გითხრათ, და ეს ყველა მიცის, ვინც იქ იყო, რომ მაშინ, როდესაც ჩვენ ვტოვებდით ტერიტორიას, მე არ ვიცოდი, სად იყო ჩემი შვილი. მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება, რომ რაღაცნაირად გაგვენთავისუფლებინა ეს გზა, ხალხი გასულიყო ტერიტორიიდან.
Se uipicret ro am mankanebs gaatarebnen, gzats gaixsneboda da khalkhis gamoqveboda. Realobas usqvanairat mokhta ra rogus ainakhit. Ats mankanebis da gaatareba daiqs, chven chaujekit. Me chemi ori megobari pirado chem mankanashi. Tomsa davizarit. Თავისუფლების მოედნის მიმართულებით უკვე სპეცოპერაცია დაწყებული იყო და ეს მოწამული დასისხლიანებული ხალხი მოწვიდა მანქანას და გთხოვა რომ გვაშველა მაგაც დაუგეთ კარებები ჩავსვით ნელი მოძრაობით ერთი კარგონი გავიარეთ, მეორე, მესამე და მოვცდით ამ ტერიტორიაზე. იქ დავჭით ალბათ ხუთი კაცი, ერთ-ერთი მათგანი იყო ბიძინა გეგიძე, რომელიც ერთად მოგვიწია რუსთაველის კინოში ყოფნა და რუსთაველის კინოში ჩვენ დაგვიჭირეს მე ამ ყველასთან ერთად და დანარჩენებთან ერთად წავიყვანეს სამართველოში. სამართველოში მე და ბიძინა დაგვა შორიშორეს და შემდეგ ვიღაც ქრისტიანმა არ ვიცი ვინ საშინელგეში ვიყავ ჩემი იმით ვერ მოძრაობ ჩემით და სამაწყოფოში სასწრაფო დახმარების მანქანაში ჩამსვეს და წამიყვანეს რესპუბლიკურ სამაწყოფოში იქ დავკარგე ბიძინა და ამას განმირთიდი და მე უცბად გავიგე რომ ბიძინა საერთოდ დაკარგული იყო, ასად არჩანდა და მერე გამოაცხადეს ტელევიზიებმა, რომ ეს სასაფლაოზე დაუყვანიათ ის ფოტოს შეკრული ძალიან მაგარი ნაცემი და დაუგდიათ იქ. პუშკინის ქუჩაზე გადაგვეღობა ჩაგვეყენეს პატრულის მანქანა. ისეთ მდგომარეობაში ჩაგვეყვენა, რომ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ აგვერიდებინა შეჯახებას. მაგრამ მაინც მოხდა ისეთი რაღაცა, რომ წავკარით პატრულის მანქანა. ამის შემდეგ ეგრევე დაიწყო სროლა. დაახლოებით კორტებთან ვიყავი ჩვენ უკვე, რომ ოთხივე ბორბალი გახეთქილი ჰქონდა. და ის რომ ცეცხლოსები არ არის და მე უკვე საქმიდან ჩანს ვინი პირადი საქმიდან 54 თვე აქვს მას ხოლმე და აზრი გაჩნდა ესეთი რომ რაიმე საელჩოსთან მივიდეთ და გავშებდეთ რომ იქ მაინც არ მოკლავთ მივაღწიეთ ჩეხეთის საელჩოს მივედი შენობასთან კარები დაკეტილი დამხდა და კარების თავზე კამერა ეყენა და ვიფიქრე რომ კამერის საელჩოს ტერიტორიაზე დაცულები იქნებოდი და გავჩერდი. ორ სამ წუთში შემოვარდნენ პატრულის ფორმაში ჩაცმული პიროვნებები იმავე ტერიტორია იმავე კამერის ცემეს დამაგდეს პორტილები დამაგდეს კიდე ხელმეორე დაგდებს მეტყეს ამიყვანის ხელში მერე გაუმიტანეს და დამაგდეს მანქანასთან და ნუ ეს ცემა გაგრძელდა. მანქანებში პრაქტიკულად გვივარდებოდნენ ჩემი დაცვის თანამშრომლებს, რომლებიც მანქანის გარეთა საფეხურზე იყვნენ, იდგნენ. უამრავი ხელკეტი მოხდათ, იმიტომ რომ ცდილობდა სპეცნაზი, რომ როგორმე ვთქვათ, ჩემამდე ცდომა ქონდათ. არც ერთი ფანჯარა მანქანებს არც ერთ წარკონდა მთელი. ძალიან სამწუხაროა ის ფაქტი, რაც მოხდა ვითომ და დენის დაბინასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ვწუხარ პოლიციელის გარდაცვალების გამო და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ნათელი მოეპინოს პოლიციელის დაღუპვას, იმიტომ რომ ოფიციალური დოკუმენტებითაც კი და თქვენის დოკუმენტების ნაწილი ხელთა გაქვთ. პოლიციელი არ დაღუპულა იქ, სადაც ამას აჩვენებდნენ მთელ საქართველოს. ვინმე ბოდიში მოუხადა გარდაცვლილ ადამიანებს და მათი ოჯახის წევრებს, დღემდე კრიმინალებს ეძახიან. ვინმე ბოდიში მოუხადა ბესო ტაპატაძეს ახალგაზრდა კაცს, რომელმაც თვალი დაკარგა და შესაბამისად შეიძლება დაარქვა, რომ ნახევარი ადამიანი დარჩა. ვინმე ბოდიში მოუხადა იმ ახალგაზრდა ბიჭებს, რომლებიც დღესაც კი ახალგაზრდებსაც და
ხანში შესულებსაც, რომლებიც დღესაც კი რომ იხსენებენ 26 მაისის მოვლენებს, საუბრისას, რომელთაც პირი უშრებათ და ხელები უკან კალებთ და ცდილობენ, რომ არ გამოამჟღავნონ და არ გაჩვენონ. ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ ჩაეშალათ საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი აღლუმი და შეეჩერებინათ ქართველი ხალხის სვლა თავისუფლებისაკენ, დამოუკიდებლობისა და დემოკრატიისაკენ. პუშინ განხორციელდა აქციის კანონიერი დაშლა, იმიტომ რომ აქცია იყო უსანქციო და ამის შესახებ არაერთხელ ეცნობათ აქციის ორგანიზატორებს. ფუნდამენტური მომენტები ამ მოქმედებისა იყო აბსოლუტურად ლეგიტიმური და გამართლებული და იყო სწორი. პოლიცია მოქმედებდა კანონის თანახმად. საქართველოს ფარგლებს გარეთ დაწერილი სცენარით ხდებოდა მცდელობა საქართველოს დამოუკიდებლობის 20 წლისთავის აღნიშნის ჩაშლის. მათ სურდათ არა სიტყვის თავისუფლება, არამედ მათ სურდათ და სურთ ძალადობა და მსხვერპლი. და ის ავაც ახსენებელი მომენტი, როდესაც მანქანების კოლონა შევარდა პოლიციელებში და დაახლოებით 10 პოლიციელი იყო იმ მომენტში წაქცეული და გავრცელდა რაცი პოლიციელებს შორის, რომ პოლიციის თანამშრომლები არიან მასიურად დაღუპული. აი ეს გადამეტების, ესე თქვა, შემთხვევები დაახლოებით აი 5-7 წუთი იყო, რომელიც აი შოკით იყო გამოპირობებული. მინისტრის უშუალო ჩარევა იყო საჭირო ამისათვის, რომ გაჩერებული იყო ის ემოციური ეს მუხტი, რაც გამოიწვია ამ შემთხვევამ. ამ სხულდან იქნა დათხოვნილი სამინისტროს 4 თანამშრომელი, თამდობიდან ჩამოქვედა 1 თანამშრომელი, სასტიკი საყვედური გამოიცხადა 3 თანამშრომელს, პორ საყვედური 8 თანამშრომელს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ, რომელსაც იმ დროისთვის ვანო მერაბიშვილი ხელმძღვანელობდა, თითქმის 2 ათეული პოლიციელის დაშჯის შესახებ გვამცნო. ბრძანება მერაბიშვილმა საკუთარი თანამშრომლების ნაწილის სამსახურიდან დათხოვნის და ნაწილისთვის საყვედურის მიცემის შესახებ 2011 წლის 14 ივლისს გამოსცა. მას შემდეგ, რაც საერთაშორისო ორგანიზაციების და დიპლომატიური კორპუსის მხრიდან განხორციელებულმა ზეწოლამ სააკაშვილის გუნდზე არა ერთჯერადი, არამედ დენადი ხასიათი შეიძინა. და მაშინდელმა ხელისუფლებამ ეს პოლიციელების დასჯის აქცია ახლა უკვე შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ საგარეო მოხმარებისთვის გააკეთა. მაგრამ 11 თვის შემდეგ ანატომიამ გაარკვია, რომ სააკაშვილმა და მერაბიშვილმა დიპლომატები, საერთაშორისო ორგანიზაციები და ადამიანის უფლებათა დამცველები მოატყვეს. 26 მაისის აქციის დარბევის მონაწილე არც ერთი პოლიციელი არ დასჯილა. საყვედურები მერაბიშვილმა პოლიციიდან საკუთარი ნებით წასულ პოლიციელებს გამოუცხადა და სისტემიდანაც ის თანამშრომლები გაათავისუფლა, ვინც შინაგან საქმეთა სამინისტროში მერაბიშვილის მიერ 14 ივლისის ბრძანების გაცემის მომენტში იქ უკვე აღარ მუშაობდა. დასჯის იმიტაციას მერაბიშვილის დავალებით მაშინდელი გენერალური ინსპექციის უფროსი გიორგი გეგეჭკორი ხელმძღვანელობდა. 21 ივლისს გავაკეთე მე ეს განცხადება, წავედი შინაგან საქმეთა ორგანოებიდან, ჩემი ნება სურვილით. განცხადებული აზრის გამო პირველი დავალებული გენერალური ინსპექციაში დაახლოებით ჩემი განცხადებიდან 10 დღეში, ალბათ. და დაამაწერენ, რომ ვიტომ მეკერ წავედი ჩემი ორგანოებიდან, ანუ ჩვენ გაგიშვით. და ვიმყოფებოდი ოდეთ მე სასტარტაპი ხდებოდა. და თამამდე თვითონ განახობდნენ. ნუ ვიტომ ჩვენ დავარბიეთ ხელგებები ჟურნალისტები, ჩვენ მოყავდით. მაგრამ შემდეგ ისე ვიყავდი დაბარებული დაახლოებით ერთი კვირის თავზე. და შეიძლება კლავ შევცვალე, რომ შემსუბუქებული ფორმით დავწერე. მეგრულ დასასრულებლად შევედი, რომ ერთი რამონელა ყოველი ამის შემდეგ. შემოდით ვისაი. პირადად გიორგი გიჭკორთან. და მე ესე მითხრეს, რომ დაახლოებით რამოდენიმე თვეში ჩვენთან გააკეთა დაგენას და დაგემონდება თქვენი ყველანაირი. ანუ ჩინის და სამსახურის. თავიანთ კანახი წერდი მე ამ ცხოვრებს. რაც დავწერე. ეროლი ჩემი და შემდეგ რაც შევწერე და მეორე ჩემი. შემსუბუქებული.
გთავაზობთ კიდევ ერთი პოლიციელის ჩვენებას, რომელიც პოლიციიდან ასევე საკუთარი სურვილით წავიდა, თუმცა ისიც დაიბარეს და აუხსნეს, რომ ქვეყანას მისი პოლიციიდან გაგდების იმედირება სჭირდებოდა, რას წერს მიხეილ მამულაშვილი. Мамулашвили წერს, რომ 2011 წლის ივნისის თვის დასაწყისში თავისი ინიციატივით ვაკეს საბურთალოს პოლიციის კანცელარიაში ჩააბარა პატაკის სამსახურიდან გათავისუფლების თაობაზე. წავიდა სამსახურიდან და მუშაობა დაიწყო სხვა, კერძო სამსახურში. 11 ივნისს საქართველოს პოსტით მიიღო ბრძანება პირადი განცხადების საფუძველზე შინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანოებიდან გათავისუფლების თაობაზე. 2011 წლის 11 ივლისს მამულაშვილი დაიბარეს შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციაში, სადაც უთხრეს, რომ საქმეს ასე ჭირდებოდა და ის სამსახურიდან უნდა წასულიყო არა პირადი განცხადებით, არამედ 2011 წლის 26 მაისის მოვლენებთან დაკავშირებით. ისინი თავად გაათავისუფლებდნენ. თან უთხრეს, რომ თუ ოდესმე პოლიციაში მოუნდებოდა დაბრუნება, ამის პრობლემა არ ექნებოდა, ხოლო თუ სხვა სამსახურს ისურვებდა, აღნიშნულშიც დაეხმარებოდნენ. გამომდინარე იქიდან, რომ მას ალტერნატიული გზა და უარის თქმის საშუალება არ ჰქონდა, შეეშინდა მათი მხრიდან რაიმე სახის მუქარის და იძულებული გახდა დათანხმებულიყო შემოთავაზებას. იმას, რომ მამულაშვილი არ ცრუობს, ადასტურებს მის ხელთ არსებული დოკუმენტაცია, რომლის ყველა ასლი პოლიციელმა შემოინახა. მამულაშვილს სახლში საქართველოს პოსტით 2011 წლის 24 ივნისს მიუვიდა ბრძანება მისი შინაგან საქმეთა სამინისტროდან დათხოვნის შესახებ. რა თქმა უნდა, პატაკის საფუძველზე, რომელიც მან საკუთარი სურვილით დაწერა და ბრძანება მამულაშვილის გათავისუფლების შესახებ სამინისტროს კადრების უფროსმა გურგენიძემ 14 ივნისს გამოსცა. ამავე სადასტურებს ამონაწერი გურგენიძის ბრძანებიდან, სადაც გარკვევით წერია, რომ მამულაშვილის გათავისუფლების საფუძველი მის მიერ 11 ივნისს დაწერილი პატაკია. მაგრამ ანატომიამ მამულაშვილის სამსახურიდან დათხოვნის მეორე ბრძანებაც მოიპოვა. ზუსტად ერთი თვის შემდეგ, ანუ 14 ივლისის ვანო მერაბიშვილის ბრძანებით, 26 მაისის მოვლენებთან დაკავშირებით მამულაშვილი პოლიციიდან უკვე მეორედ დაითხოვეს, რაც პარადოქსია. და ეს დასტურდება ვანო მერაბიშვილის 14 ივლისის ბრძანების ამონაწერიდანაც. და მამულაშვილს უკვე მეორედ, ერთი თვის შემდეგ, 11 ივლისს კადრების უფროსმა გურგენიძემ ისევ აუწყა, რომ ის პოლიციიდან დათხოვნილია. უფრო გასაგები რომ იყოს, ჩვენ ერთი პოლიციელის სამსახურიდან გათავისუფლების ორი ბრძანება გვაქვს. ერთი 14 ივნისის და მეორე 14 ივლისის. ანატომიამ ასეთი რამდენიმე ჩვენება მოიპოვა, სადაც პოლიციელები აცხადებენ, რომ ყველა მათგანს ეუბნებოდნენ, რომ ისინი ცრუ ჩვენებებით შინაგან საქმეთა სამინისტროს ეხმარებოდნენ და უმნიშვნელოდ დაიშჯებოდნენ. ჩვენებები იდენტურია და კიდევ ერთი საერთო მახასიათებელი ის აქვთ, რომ ყველა პოლიციელი გენინსპექციაში ხელმეორედ დაიბარეს და მათ მიერვე დაწერილი ჩვენებები უმნიშვნელოდ შეაცვლევინეს, რაც რისთვის გაკეთდა ჯერჯერობით გაუგებარია. საყვარელიძეს ვიცახი. ეს არის ოპოზიციის რიგებში. შემოიხედა საშინო მდგომარეობაში არის ხალხი დასისხლიანებული. ნაჭრები არ აყოფნით, რომ სისხლი მოიწმინდა. ო, კარგად ახართ ხო სულყველანი, ესე გადახედა ამ დამტყვეულ ხალხს. წაიყვანით, დაკითხეთ და დაკეტა კარები და ზუსტად 15 წუთში აუხევართ, ზოგს დენზე აერთებენ, ზოგს ხელკეტებს უტყავენ. ეს მეხუთე და მეშვიდე სართულზე ხდებოდა, მე სადაც, ჩვენ სადაც გვაწამებდნენ მაგოსო. და ეს იქაური თანამშრომლები, ქალები და კაცები ჩვეულებრივად პაპკებით დადიოდნენ, ერთმანეთს ესაუბრებოდნენ, აქეთი კით ხალხი როგორ ყვდებოდა, არც ახსენდნენ ყურადღებას. ადამიანებს უნდა ენახათ 26 მაისის სიტუაცია იქვე ადგილზე, რომ მითხარიყვნენ რა იყო და რა ტრიალებდა ის. თუ შეიძლება кошмарული სიზმარი დაერქვას რაღაცას ცხოვრებაში, ალბათ ეს რამე იყო და კიდევ 9 აპრილის რამე ჩემ ცხოვრებაში. პოლიციამ გადააჭარბა თავის ძალას, იმიტომ რომ იყო არაადეკვატური დამოკიდებულება აქციის მონაწილეების მიმართ და მათ შორის ჟურნალისტების მიმართაც. მე არ ამგონია, რომ რომელიმის, ვინც 26 მაისს იქ იყო, ის დღე დაავიწყდეს. ინტერესი ხო ძალიან ძიმეღე ყველასთვის. ბევრი იყო ადამიანი, რომელიც ამბობდა, ღირდა კი ბრძოლა სამშობლოსთვის და საკუთარი ღირსებისთვის, ყოველთვის ღირს. რაც არ უნდა, ძიმე იყოს ეს ბრძოლა.
Arnanobt rom meetingis dashlis brzaneba gaetsit. Ara ratkma unda. Me sularbs siamones televizit vuqura siujetebs imaze tu rogor iqenebs khelisupleba zalas khalkhis mimart. Es sruled arzis chemshi, magram unda gvesmodes rom chven sva gamosavali ar khonda da me mimachnia rom chven sorad movikhetsit. 2011 წლის 11 სექტემბერი. Михаил Саакашვილი. Наწყვეტი ინტერვიუდან, რომელიც პრეზიდენტმა უკრაინულ გამოცემას მისცა. Არ არის გამორიცხული 26 მაისთან დაკავშირებით პროკურატურის შეკითხვებზე პასუხისგაცემა მოუწიოს მალევე გიორგი გეგეჭკორსაც და ვანო მერაბიშვილსაც და ბუნებრივია თუ ეს შეკითხვები პრეზიდენტ სააკაშვილის მისამართითაც გაჩნდება. მნიშვნელოვანია ექსპერტიზის ახალი პასუხები, რომელიც მაღაზიის თავზე ორი გარდაცვლილი ადამიანის სიკვდილის რეალურ მიზეზებს დაადგენს, რომლის შესახებაც გენერალურმა პროკურორმა არჩილ კბილაშვილმა რამდენიმე დღის წინ ისაუბრა. ძიება ალბათ ფინალშიც გავადა ერთადერთი შეკითხვა, რომელიც ამ დროისთვის საზოგადოების დიდ ნაწილს რჩება. Albat is gakhlot vin gasatsabzaneba vin iqo pirveli piri visi davalebit mokmedebda merabishvili da danarchenebits momoval qiramde gebshidobebit nakhondis.